Simulatsiuri politikuri partiebis qrilloba dges Kutaisi gaimarta monatsileoba sama simulatsiurma partiam miigo proekti romelshits akhalgazrdebi arian chartuli aris tamashi romlis monatsileebits kmnian simulatsiur politikur partiebs gansazqraven mis ideologiur platformas da saarchemno programas rata moxnen simulatsiur parlamentshi aseve gaimarteba debatebi da tsina saarchemno kampaniebi rats akhalgazrdebs im unarchvebebis chamoqalibebashi daekhmareba romelits politikos unda khkondes proekt sametsniero intellektualuri klubi taobata диалоги ЦСКО სასწავლო ცენტრის დაფინანსებით ახორციელებს ამ პროექტში ვიღებთ მონაწილეობას ის ადამიანები ვისაც უშუალოდ დაინტერესებს პოლიტიკა ნამდვილად დაგვეხმარება იმიტომ რომ ჩვენ რეალურად ვაკეთებთ უბრალოდ სიმულაციურად ვაკეთებთ იმას რასაც რეალურად აკეთებენ რეალური პოლიტიკოსები უშუალოდ გავივლით ამ ყრილობის შემდგენ გვექნება საარჩევნო ციებცხელება ამ მოჩვენთან მოგვიწევ შეხვედრა შემდგომ კი იქნება არჩევნები, რა თქმა უნდა, სიმულაციურად ან ლიმიტირებულად, რომელზეც გამოვლინდება ერთ-ერთი პოლიტიკური პარტია, იქნება გამარჯვებული. პროექტის მიზანია დასავლეთ საქართველოში, კერძოდ იმერეთში, ხელი შეუწყოს პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული ფრთების განვითარებას და არა მარტო ახალგაზრდული ფრთების, არამედ ახალგაზრდების განვითარებას. ეს არის სიმულაციური თამაში, რომელიც ხორციელდება 4 თვის მანძილზე. ჩვენ ჩამოვაყალიბეთ პოლიტიკური პარტია, გვაქვს სლოგანი, ლოზუნგი ლოგო დღეს არის ყრილობა ამ ყრილობაზე დამტკიცდება ოფიციალურად შემდგომში აქტიურად დაიწყებთ საარჩევნო კამპანია შევხვდებით მოსახლეობას გავაცნობთ ყველაფერს საარჩევნო პროგრამას და მათთან ერთად შევცვლით არსებულ რეალობას ეს არის სიმულაციური თამაში კიდევ ერთხელ ამბობ და არ ეხება რაიმე რეალობას